მოგესალმებით მეგობრებო. მოკლედ ვბრუნდები YouTube-ზე. ბევრთვის ეს შეიძლება არც იყოს კაი ამბავი, მაგრამ მოკლედ ბევრმა მირჩია, რომ არ გამენებებინა YouTube-ისთვის თავი, რადგან მართლაც შემეძლო, რომ კაი შედეგების მიმეღწია YouTube-ით. ხო და ისე ვბრუნდები, არ სად აღარ წავალ, ალბათ თუ მართლა იყო კაი შესაძლებლობები, რომ სადმე არ წავიდი ან რაღაც ეგეთი YouTube-ს თავს საერთოდ არ დავანებებ. მინდა გითხრათ, რომ ეს არის უბრალო მოსასალმებელი ვიდეო, ანუ ამით არაფერი არ წყდება, ამით უბრალოდ გესალმებით და ვიდეოები უკვე გამოვა შემდეგში. ასე რომ დღეიდან უკვე ისევ აქტიური ხვდები ჩემს YouTube არხზე. რაც შეიძლება ბევრისთვის ცუდი იყოს, ბევრისთვის კაი იყოს, მაგრამ ჩემთვის ეს დიდ არაფერს არ წყვეტს და ვერც გადაწყვიტავს მთელი აზრი ჩემს იმაზე, ეს ამას უბრალოდ ვაკეთებ იმისთვის, რომ მე ვიხალისო და სხვების აზრი საერთოდ არ მაინტერესებს, ძალიან მაინტერესებდა სხვების აზრი და ამ სხვების აზრმა ძალიან ბევრი დებილობა აზრი მიმაღირებინა, ასე რომ დღეიდან აღარც იქნება მსგავსი რა, ასე რომ ბაი და შევხვდებით შემდეგში.